Luciano Pavarotti, ყველა დროის ერთ-ერთი უდიდესი იტალიელი ტენორი, ხელოვანი, რომლის გენიალურმა ტალანტმა და უმშვენიერესმა ხმამ გადალახა ნაციონალური, კულტურული და საკობრივი საზღვრები და დღეს იშვიათია ადამიანი თვით კლასიკური მუსიკის მოდულეთა შორისაც კი, ვისაც სიამოვნებით არ გაებადრება სახე, როცა ამ დიდი მომღერლის ხმას გაიგონებს. პავაროტის ბიოგრაფი უილიამ რაიტი წერს: პეზაროს ნავსადგურიდან ლამაზი კატერის ზღვაში გასულ ლუჩანოს შემხვედრ იახტებზე მყოფი ტურისტები ყვირილით ესალმებიან: ჰეი პავაროტი, სალამი მაესტრო, ჩაო ლუჩანო. ხოლო იმ იახტის ტურისტებს, რომლებმაც პავაროტი ვერ შეამჩნიეს, თავად ლუჩანო ეხმიანება: ჰეი სალამი, გამშვიდობისა, თითქოს ეუბნება: გამოიღვიძეთ, თორემ რაღაცას გამოტოვებ, ჩვენს გვერდით პავაროტია. ჩვენ ოდნავ შეცვლილი სახით გავიმეორებ უილიამ რაიტის ამ სიტყვებს: საგამომშვიდობისა წალენჯი ხელებო, მოხერხებულად მოკალათით ტელეეკრანებთან, თორემ რაღაცას გამოტოვებ, ამ საღამოს ხომ ჩვენს გვერდით ლუჩანო პავაროტი იქნება. Quanto è bello, spira tanta sentimenta, come tua chi tiene a me ne ta, cascetà te fai turna. Guarda, guarda, studio di vino, senti si esti sciurralante, nu profumo a cussi fino, in tau core se ne va. Io parto addio, da lontana da stupore, da sta terra dell'amore, tiene o cuore fai turna. Ma non me la sa, non dorme sto dormiendo, torna. Io parto addio, allontana da stupore, da sta terra dell'amore, tiene o cuore fai turna. Ma non me la sa, non dorme sto dormiendo, თავის ავტობიოგრაფიულ წიგნში „ჩემი სამყარო“ ლუჩანო პავაროტი წერს: „დედი ჩემი მწყალობელი იყო, მე არ ვიღლები გამეორებით, მე გამიმართლა ცხოვრებაში, ძალიან გამიმართლა, მხედველობაში მას ნიჭი ბუნებისგან ბოძებული, ამისათვის მადლობელი ვარ ბედის, ვამაყობ ამით და ვცდილობ შევინარჩუნო იგი, რაც შეიძლება დიდხანს“. ამ სიტყვებში ჩანს მისი დაუოკებელი შრომის მოყვარეობა, რომლის გარეშეც მისი ტალანტი უცილობლად ჩაკვდებოდა. კარგი იქნებოდა, თუ ამ თვალსაზრისით
ყველა მოზარდი მიბაძავდა მაესტრო პავაროტის და ნიშნაირდით ადამიანებს, რომელთაც როგორც წესი თან დაყვათ უდიდესი შრომის მოყვარეობა, რომლის გარეშეც მკვდრად შობილია ნებისმიერი ტალანტი. ჩემი ერთ-ერთი უმთავრესი მიზანია სულ უფრო მეტ ადამიანს შევაყვარო ოპერა. როცა მე მღერი პოპ მომღერლებთან ერთად გამომდივარ ტოპ შოუში ან ორგანიზაციას უკეთებ საცხენოსნო შოუს, ამით ვცდილობ ყველა დავარწმუნო, რომ მე სამუზეუმო ექსპონატი კი არა ვარ, რომელიც მე-19 საუკუნიდან შემორჩა. მე მინდა, რომ ადამიანები ჩემში ხედავდნენ ისეთსავე ადამიანს, როგორებიც თვითონ არიან. ამიტომ მათ უნდა იცოდნენ, რომ მე მიყვარს სპორტი, გემრიელი საჭმელი, ლამაზი ქალები, მაგრამ გარდა ამისა მე მიტაცებს ოპერა. ოპერა რომ გიყვარდეს, ამისათვის სულაც არ არის საჭირო იყო ძველმოდური, ექსცენტრული ან უცნაური. მე ბედნიერი ვარ, რომ იზრდება ოპერის პოპულარობა, ყოველ შემთხვევაში იტალიაში მაინც. როცა მე კარიერას ვიწყებდი იტალიაში, ბევრი ამტკიცებდა, რომ ოპერა კვდება. ლასკალაშიც კი არ იყო სავსე დარბაზი, ახლა საქმე სხვანაირადა. ოპერები ხშირად ანშლაგით იმართება, თანაც იქ სულ უფრო მეტი ახალგაზრდობა მოდის. ასე პასუხობს პავაროტი იმ კრიტიკას, რომელიც გამოიწვია მისმა კონცერტებმა ხიაცის ქვეშ და დაზენს. მე მაკრიტიკებენ იმიტომ, რომ პირველმა შევასრულე არიები ხიაცის ქვეშ, სტადიონებზეც კი. ოპერის სტანდარტები მხოლოდ იმისთვის დავარღვიე, მინდოდა ხალხს იგი სულ სხვა კუთხით აღექვა. ახლა ყველამ გაიგო რა არის ოპერა, იგი რჩეულთა ხელოვნება აღარ არის. ადრე ხალხს ოპერა აშინებდა, ან საერთოდ არ იცოდნენ რა წარმოადგენდა იგი. ახლა კი გაიცნეს და სათანადო დააფასეს კიდეც. მაგრამ ცხადია, მთელ ოპერა სტადიონზე არასოდეს ვიმღერებ, იგი თეატრში უნდა დარჩეს. სიმღერა საზღვრები არ აქვს, სწორედ ამგვარად შეიძლება სულ ახალ-ახალი ადამიანის მოყვანა ოპერაში, რომელსაც რთული ხელოვნების სახელი აქვს. სამი ჩემთვის ყველაზე საყვარელი ოპერა, რომელსაც ხშირად მღერი სხვადასხვა საოპერო თეატრებში, ბოჰემა ბალმასკარადი და სიყვარულის ნექტარია. ჯუზეპე ვერდის ბალმასკარადი ბრწყინვალე ოპერაა, რომლის პარტიტურაში არის მრავალფეროვანი სპექტრი ტენორის მუსიკალური შესაძლებლობებისათვის. მთელი დარჩენილი სიცოცხლე ერთის გარდა სხვა ოპერებში გამოსვლა, რომ ამიკრძალონ, ბალმასკარადს ავირჩევდიო, ამბობს პავაროტი. ახლა გთავაზობ ფრაგმენტს ამ ოპერიდან. ნიუ-იორკის მეტროპოლიტენ ოპერის სცენაზე რიჩარდის არიას მღერის ლუჩანო პავაროტი. დირიჟორი კი რაიონის მოზარდებისათვის ნაცნობი ჯეიმს ლევაინია. Oh, my God.
სიყვარულის ნექტარი მე მომწონს იმის გამო, რომ მემორინოს ხასიათში საკუთარ თავს ვცნობ. ის უბრალოდ სოფლელი ბიჭია, მაგრამ ბუნებრივი ინტელიგენტურობით. ამასთან არია უნა ფურტივა ლაგრიმა მეორე მოქმედებიდან ერთ-ერთი უდიდესი სატენორო არია. ის სხვა არიებიდან განირჩევა იმით, რომ მასში არ არის ბრწყინვალე კულმინაცია. მუსიკა თავში კავებულია, ამიტომ მისი შესრულება უფრო ძნელია, ამბობს პავაროტი. Non c'è ero. I buon mo-